ამ ჯობა ამ ვიდეოში პერსონაჟს დავამატოთ არმორი, იგივე ფარი, რომელიც საშუალებას გვაძლევს დამატებითი დაცვა ჰქონდეს პერსონაჟს, როდესაც სიცოცხლე აკლდება. სანამ სიცოცხლე დააკლდება, იქამდე ეს ფარი დააკლდეს და შეეძლოს ამ ფარის შევსებაც. და რა თქმა უნდა, სიცოცხლესთან ერთად მე შეგვიძლია მოწინააღმდეგეებში ფარის დაგდებაც დავამატოთ. ამისთვის პირველ რიგში გავხსნათ სკრიპტი. გადავიდეთ HP სკრიპტში და გვაქვს HP. ეს სკრიპტი არის, როდესაც პერსონაჟი იღებს გულს, რომ მოემატოს ერთი სიცოცხლე. იგივე გავაკეთოთ არმორზე. დავწეროთ serial skill load max armor. მსგავსად როგორც HP-ზე გავაკეთეთ, 4 ადგილი გვაქვს მარტო ამისთვის, ამიტომ დავწეროთ 4. Floor current armor. ჩამოვიდეთ, როგორც current health-ს ვაყენებთ max health-ზე, იგივე გავაკეთოთ max armor-ზეც. აქედან ვაკლებთ current health damage, რაც იგზავნება, როდესაც მოწინააღმდეგე ეხება ჩვენ პერსონაჟს. რაც არ გვაწყობს, იმიტომ რომ ჯერ არმორი უნდა დააკლდეს ჩვენ პერსონაჟს და შემდეგ უნდა დააკლდეს უკვე ჰელთი. ამიტომ აქ current health-ის მაგერ დავწეროთ current armor-ი. რომ armor-ს გამოაკლდეს ღირებულება და თუ current health-ი იქნება 0-ზე ნაკლები, მაშინ მოხდეს პერსონაჟის სიკვდილი. Armor-ი თუ სულ გათავდება, მე ისე უნდა დავწეროთ სკრიპტი, რომ შემდეგ დააკლდეს უკვე current health-ი და current health-ს მე 0-ში ჩაბოთს და უკვე გამოიძახებ death-ს. როგორც ed health-ი გვაქვს, ასევე დავამატოთ ed armor. რომელიც ასევე მიიღებს float arguments. Armor-ი უნდა გადმოგვიგზავნოთ როგორც HP-ს ვაგზავნოთ HP script-იდან. ეს იქნება 1 ღირებულება, რადგან 1 armor-ი მომატოს. რადგან ეს script-ი დამაგრებული აქვს გულზე, ცოტა პრობლემა შეიქმნება, რადგან HP-ს გადაუგზავნის. ამიტომ ჯობია არმორისთვის ცალკე სკრიპტი შევქნათ. ამოგეცოთ unity. მარჯვენა ღილაკი create C# script და დავაწერთ armor. დავხსნათ. აქ შევქნათ ის ცულადი. როგორც HP script-ში გვაქვს. დაგჭირდება has been triggered, რომ ორჯერ არ გაიგზავნოს. Update-ი და start-ი არ გვინდა. დაგჭირდება on trigger enter-ი. მაგრამ add HP-ს მაგერ დავწერთ add armor. Player health-ში გვაქვს შექმნილი armor-იც. ამიტომ ეს სწორად გვაქვს მონიშნული. მაგრამ აქ ed health-ის მაგერ ed armor-ი უნდა გამოვიძახოთ მეთოდში. გადავიდეთ player health ed armor. მივუდან. და hp sfx-ის მაგერ armor-ის sfx-ი უნდა გამოვიყენოთ აქ. შევქნათ serialize build. ეს იქნება audio clip. სახელად armor sfx. ამოშავდეთ აქ. წესით სულ ეს არის. გადავიდეთ player health-ში. აქ გვაქვს უკვე current armor-ი, რომელსაც ჯერ არ ვიყენებთ არსად. ამიტომ შეგვიძლია update-ში ჩავწეროთ debug log-ი. Current armor. თუ იმუშავებს. ახლა შევქნათ armor-ი. გადავიდეთ sprite-ებში, icons,
და გვაქვს health. Enter ჩავაკეთებ სადმე. Ყველას მომნიშნე ხა და პირდაპირ ამაზევე დავაკეთებ რო ანიმაცია შეიქმნას. Şöyle animasyon işte o zaman armor anime. Collider ya uçuyot. Box collider. Orte. Es un ayıqos triggeri outsleblat. Ase ev daha omagrot skripti armoris. Da sound efektebi vipot eka amistis. Amist çoğu getal. Gadaol audiyosh. Gulze რაც გვაქვს დაყენებული HP-ზე ეს არის armor-ის ხმა სინამდვილეში და თუ ჩამოვალთ და ვიპოვით lives, life-ი არის ამ HP-ს. Sound effect-ი life ჩავაგდოთ აქ. Და health ჩავაგდოთ უკვე armor-ისთვის. Aujet health pick. Და ჩავაგდოთ აი აქ. Ახლა ჩავწოთ ამაშს. Armory აქვს 4 კონსოლში გადავალ. Ნახოთ ეს რატომ ხდება. Max armor-ს გვაჩვენებს. Debug logit გამოგვაქვს current armory. გიბატონო. თავიდანვე 4 armor-ს ვაძლევთ. Და ახლა ნახოთ რა მოხდება კიდევ ერთს რო აიღებს. გიბატონო, ახლა აქვს 5. Ამიტომ უნდა გავაკეთოთ ესეთი რაღაც, რომ 4-ს არ გაცდეს 5-ამდე. Როგორც HP-ს დროს გავაკეთეთ. Მაგალითად HP თუ მეტი იყო max health-ზე, უბრუნდებოდა max HP-ს. ნახოთ, ესა დავაკეთებთ ამას. Ну, არ არის აუცილებელი ის კონკრეტულ თვითონ ახლიდან შევქნათ ახალი if statement-ი. პირდაპირ update-ში შეგვიძლია ჩავწეროთ if current armor მეტია max armor. Max შემთხვევაში უნდა დავაყენოთ current armor-ი მუდრის max armor. Ანუ თუ გახდება 5, ეს კოდი დააბრუნებს 4-ზე, რომ არაცდეს 4-ს. რადგან 4 ცალი ადგილი გვაქვს armor-ისთვის. Და ეხლა გინდა ერთი კიდევ ვიღოთ. იქნება 4 ჩვენი armor-ი. Ახლა გვაქვს 4. ეს თუ კიდევ ვიღებ, კიდევ არის 4. ახლა ეკრანზე როგორც ხედავთ, ესენი უნდა გადავაკეთოთ თითოეული აღებისას 4-ად, ან დაკლებისას საპირისპიროდ დააკლოს. ახლა ცარიელი ადგილები და მარტო ერთი ცალი გვაქვს. შეგვიძლია ეს ჩამოშალოთ. ეს არ დაგჭირდება. ჩამოშალოთ main canvas armor. აი ეს არის ესეთ აი ეს. Gebatono. Ay es. Şeguzla is armor tsavshalot. Na mkholot tsariel adgilebi davtovot, radgan ameebshits viqenebt igive sprites. Urol shetsuli gvaqs kolori nolebze uqs daqanebuli da is 128-ze. Amitom sheguzla iseti ragats gavaketot, rom kodis meshoobit, rodesats personazhs aqs 1-dan 4-amde fari an armori. Es gamchirvaloba gauzrdit amas chovlebro ყველას ერთ რომ ერთნაირად და ხდება შემდეგნაირი აიკონი. გებატონო, ამოკიცოთ კოდი, გავადავიდეთ armor-ში და შევქნათ array, რომელშიც ჩავყრით ამ აიკონებს. ეს იქნება serialized field, სურათის ტიპის, მაგრამ არ დაგვაწერინა სურათი, რადგან UI არ გვაქვს აკმეთებული. Using unit engine UI. ახლა დავწერთ image და array-ის ჩხილები. შემდეგ წერთ armor background. მაგალითისთვის. ამოკეცოთ unit-ი. Მოვნიშნოთ 4-ვე და ეს უნდა ჩავაგდოთ health pick-ში. Script-ის დაკომდევრობაში გამოჩნდება array. დავბლოკავ, არ გადავიდეთ სხვაზე.
და ჩავაგდებ აი აქ 4-ვეს. ახლა სკრიპტიდან შეგვეძლო ცნობა ამაზე, ამ არმორის ფონზე, რომელიც შეგვეძლო რომ გავხადოთ ჩვეულებრივი არმორის სიმბოლო იმის მიხედვით, რამდენი არმორი აქვს ჩვენ პერსონაჟს. ჯერ განახებთ გრძელ გზას ერთი და იგივე კოდის დაწერის გამოყენებით, ხოლო ეს მერე უკვე for loop-ად გადავაკეთებთ, რომ ერთი კოდის გამოყენებით შევძლოთ დარეგულირება თითოეული არმორის აიკონის. ახლა ჩამოვიდეთ ტაბლა. შევკრებთ update. ძალიან არ მინდა გავაგრძელო და გავართულო ეს ვიდეო გაკვეთილი. შემდეგ ვიდეო გაკვეთილში უკვე სკრიპტიდან შევძლებთ ამ არმორების დარეგულირებას. დღესთვის ულოცავთ, მადლობა ყურადღებისთვის და მოულოდნელ შეხვედრამდე.